რო დაიწყო დებატი ამ ქალის უფლებებზე, ხო, ზოგადად ადამიანის უფლებებზე დაიწყო პოსტსაბჭოთა საქართველოში დებატი, ქალის უფლებებზეც მათ შორის, და ყველა აი ამ საჯარო დებატში ქალები რომლებიც ახსენდებოდათ, ეს იყო ქალები ჩვენი უშორესი წარსულიდან. ძალიან მნიშვნელოვანი ქალები, თამარ მეფე, ქეთევანი და ასე შემდეგ, მაგრამ უშორესი წარსულიდან. და აი აქ გამიჩნდა მე, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური ამოცანა. ეს მაპროვოცირებელი იყო ჩემთვის, რომ სად იყვნენ ქალები, ვთქვათ, იგივე მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნეში, რას აკეთებდნენ ისინი, ვთქვათ, პირველი რესპუბლიკის პერიოდში. ამიტომ აი ეს ჩემი მიახლოვება, ასე ვთქვათ, ამ თემებთან დაიწყო სწორედ ამ მაპროვოცირებული სოციალური დებატით. დებატმა გამოიწვია ფაქტობრივად. და აღმოვაჩინე, რომ ის ქალებიც კი, რომლებთა შესახებ ჩვენ მეტნაკლებად ვიცით რაღაცა, თქვა ეკატერინე გაბაშვილი, ბარბარე ჯორჯაძე, ხო, ეს არ არის ესეთი უცნობი ქალები, ვთქვა. Ну, უცნობები უფრო მეტი იყვნენ. ხო, მაგრამ მხოლოდ როგორც მწერლები და ასე შემდეგ. როგორც მწერლები და როგორც საბავშვო მწერლები. კი, როგორც საბავშვო მწერლები. ხო, როგორც საბავშვო მწერლები და ამ დროს ეკატერინე გაბაშვილი არის სწორედ ფემინისტი მწერალი. არა მხოლოდ იმ ხატრული ნაწარმოებებით, რაც ჩვენ ვიცით, არამედ მისი პუბლიცისტიკით, მისი საზოგადოებრივი მოღვაწეობით. აი საყვედურიც, რომელიც ისმოდა ქალის უფლებების დამცველების მიმართ, ხო, რომ ეს თემა არის შემოგდებული, საერთოდ ხდება ესეთი ხელოვნური იმპლანტაცია ამ თემის ქართულ ორგანიზმში, გაღიზიანება ქართული საზოგადოებრივი, რომ შეუთავსებელი არის ეს ქართული სინამდვილისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა მეფე, რაც ნამდვილად არ არის ხელწამოსაკრავი ამბავი, ჩვენ ყავდა მწიგნობარი ქალები, ხო, სასულიერო მწერლობაში ყავს ქალები და პოეზიაში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არ არის ის კულტურა, რომელსაც ახლა ვიღაცამ შეიძლება უთხრას, რომ ვთქვათ, ქალები არ არიან და იჩაგრებიან ტოტალურად და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ასია, მაგრამ კულტურა არ იმახსოვრებს ისე როგორც მამაკაცების მიერ გაკეთებულ წვლილს და კულტურა შეტანილ წვლილს იმახსოვრებს, ამის პარალელურად ისეთივე ნაირად არ იმახსოვრებს ქალების წვლილს. რატო? იმიტომ რომ გენერალურად, ზოგადად, ხო, კულტურათა უმრავლესობა, მათ შორის ქართული კულტურა შექმნილია მამაკაცების მიერ. და ამიტომ გადამცემებიც, ძირითადად კულტურის გადამცემები არიან მამაკაცები, მე ვლაპარაკობ დაწერილ კულტურაზე. თორე არის სხვა ტიპის კულტურები, ხო, ამას წინათ მოხსენებამ. არა, ეხა რომ გადავხედე მაგ თვალსაზრისით, სოფლიოს კულტურაში სოფლიოს, რა თქმა უნდა, აღარიბებული, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, და მე-20, 21 საუკუნე გამოირჩევა სწორედ იმითი, რომ ხდება აი ამ მტვერდადებული, მტვერწაყრილი, ერთი რომ თავისთავად რაღაცას მტვერიედება და მეორე მტვერს რომ წააყრი, ხო? ამ მტვერწაყრილი კულტურის ანიმაცია და ხელახალი აღმოჩენა და პრეზენტაცია, წარდგენა. და ამით ძალიან მდიდრდება კაცობრიობა. ისევე როგორც ჩვენ ყავს საქართველოსი უნიკალური ქალები ფაქტობრივად და სწორედ მათმა ბრძოლა ქალების საზოგადოებრივ საჯარო სივრცეში გამოსვლის ის ძალისხმევა, რაც ჰქონდათ, განაპირობა მაგალითად პირველი რესპუბლიკის დამფუძნებელ კრებაში 1919 წელს პარლამენტართა 3%, 5 ქალი, რაც იმ დროინდელ მსოფლიოში თვისაც ძალიან გასაკვირი რაღაც იყო, ხო? ამიტომ და არა მარტო ეს 5 ქალი, უამრავი პოლიტიკოსი ქალი 1905 წლის რევოლუციიდან მოყოლებული, აი ვიდრე 10-იან, 20-იან წლებამდე, მე უკვე ბოლშევიზმია და მოგეხსენებათ რაც ხდება.